ჩი ხის გადასარჩენად გოგო ვეფხს დაუპირისპირდა. სახლიდან გამოვიდა და ნახა რომ ამის ხას ჭამდა ვეფხვი და ჯოხი აიღო და გაეკიდა ვეფხვს. ვეფხვი ალბათ თავიდან დაიბნა. მაგრამ მე მოტრიალა და მოიცა. და მე დედა გამოვიდა გოგოს საშველად და აი გოგონა გადაარჩინა მართალია. ანუ დედა გამოვიდა და გოგო გადაარჩინა, ხაც გადაარჩინა და ვეფხვი გაიქცა? აი ეგ დეტალები აღარ ვიცი, მაგრამ მე დედამ გადაარჩინა. თუ გაჭრა ვეფხვი და გამოიწვია გოგოს. აი მათი წითელ ხუდის ვერსია არის ინდური, ხო, შეიძლება. ანუ ეს გოგონა გაუვარდა ვეფხვს წკეპლით? ხო, ყოველ შემთხვევაში აქ რისი თქმა მოგა. გადი აქედა. ეს გოგო თუ ნახეთ თხით, არავითარ შემთხვევაში თხა არ წააგო. თორედ ცუდი. ეს არის გაკვეთილი ყველასთვის. ხო, ეს ვეფხვის სისხლია სახეზე. ეს კი არ არის დაჭრილი. ვეფხვს ექნებოდა მაგარი რეაქცია. ამ ხალხს რაჭის სულ გამოშთი. პატარა ძეგლიც უნდა დადგან ეხლა. ხადა ვეფხვი. აუ რა ჩაულებრივი მოვლენაა ვეფხვის მომდინერე რა დაინახა არ დაიბნა და არ დაიბნა თავიდანები გაეკიდა ჯოხით. ჯოხით და ვეფხვი რა დავინახოთ თოფით ვერ გავეკიდე. ხო და დედაც რა უხელბოდ გამოვარდა სახლიდან რომ გაიგო რომ შვილი ვეფხვს ებრძვის ჯოხით. ხო შვილი. ნეტარითი გამოვარდა ცოცხით ალბათ. ცოცხით ხო? შვილი და ხარ. რადიაგედან. თხის ამბავი. სუდი, სუდი, სუდი აი. მიარხაია. რაღაცა ექნება დიმატი. და ტრაკოზე მიარხაია. მე ამასაც მოცხოვრო სადმი ტანტალები. მე მეთხასაც. დამიძახიან ეს ცოცხი აიღე.